ქართული ოცნება ჩემის ქვემო ქართლის კიდევ ერთ რაიონში კოალიციის ბოლნისის შტაბის ხელმძღვანელმა ადგილობრივ პოლიციას განცხადებით მიმართა. დავით ჩართოლანმა ადგილობრივი მოსახლეობის მიმართ განხორციელებული დაშინების, დევნისა და მოსყიდვის ის ფაქტები აღწერა, რომლებსაც ნაციონალური მოძრაობის აქტივისტების მხრიდან წინა საარჩევნო პერიოდში ჰქონდა ადგილი. ამ განცხადებას ჩართოლანმა ბოლნისის საარჩევნო უბნებზე მიმდინარე დარღვევების ამსახველი ვიდეო მასალაც დაურთო. მასალებს საარჩევნო შტაბის საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატიურ კორპუსსაც მიაწვდის. დღეს კოალიცია ქართულ ოცნების ბონისის შტაბს მიმართეს ადამიანებმა, რომლებზეც ხორცელდებოდა გარკვეული ზეწოლები და მუქარები, მასთან დაკავშირებით, რომ მათ აუცილებლად უნდა მიეცათ ნაციონალური მოძრაობისთვის ნაციონალური მოძრაობის სასარგებლო თხმები, ამასთან დაკავშირებით მათ დაწერეს განცხადებები, ვინაიდან აქ არის ძალიან სერიოზულ დარღვევებთან დაკავშირებით საუბარი. ამ ადამიანებმა მიმართეს როგორც ბონისის სამართლოს პოლიციის უფროსს, ასევე საქართველოს მთავარ პროკურორს. ერთ-ერთი პატივისმული პიროვნების ყველასთვის საპატივცემლო და ჯამილ მოლა ფარიზის მოლა ბრძანდება ეს პიროვნება მასზე გამგებლის მოადგილის როგორ ახორციელებდა მასზე ზეწოლას და მე პირადად შევიტანე ზოგადად სრულად რას დარღვევები იყო მაგასთან დაკავშირებით ვიდეო მასალა ვიდეო კოლაჟი ასე ვთქვათ დარღვევების ჩვენ გვაქვს ფაქტები გადაღებული